მოგესალმებით, მე ვარ ნარგიზ არჯევანიძე, მკვლევარი სოციალურ მეცნიერებებში და ასევე გენდერის კვლევებში. ვასწავლი რამდენიმე აკადემიურ კურს გენდერის მიმართულებით და ასევე ჩემი კვლევის ინტერესი არის ომის იძულებითი გადაადგილების გენდერული პერსპექტივიდან შესწავლა და ასევე ამ გამოცდილებების შესწავლა უფრო სიღრმისეულად, ის თუ რას იწვევს, როგორც ომი, ასევე ომის შემდგომი პერიოდი და იძულებითი გადაადგილების, ასე ვთქვათ, დაუსრულებელი პროცესი, ამ პროცესს რა გამოცდილება მოაქვს კონკრეტული ადამიანების, მაგრამ ამ შემთხვევაში დევნილთა გენდერული განზომილება მაინტერესებს. რაც შეეხება უშუალოდ აი ამ კვლევის სფეროს, ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ დაუკავშიროთ თვითონ ზოგადად აკადემიურ დისციპლინაში სხვადასხვა მიმართულებით, რა ცვლილებები მოხდა ფემინისტური თეორიების განვითარების პარალელურად 70-იან და 80-იან წლებში. ანუ იმისათვის, რომ გავცეთ მაგალითად კითხვას პასუხი, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი ომის და ომის შემდგომი პერიოდის გამოცდილებების შესწავლა სწორედ გენდერული პერსპექტივიდან, უნდა დაუბრუნდეთ, ასე ვთქვათ, აი ამ 70-იან, 80-იან წლებში, როდესაც ძალიან მნიშვნელოვანი პროცესები მიმდინარეობდა აკადემიაში და მნიშვნელოვანი იყო ამ თვალსაზრისით თვითონ ფემინისტი მკვლევრების ჩართულობა და მათი აქტივიზმიც. ამაში რას გულისხმობ? როდესაც სოციალურ მეცნიერებებში მაგალითად იკვლევდნენ მიგრაციის ან ტოლვილობის გამოცდილებას, ტოლვილობას წარმოაჩენდნენ როგორც ერთგვარად ასეთ განზოგადებულ გამოცდილებას, რომელსაც არ ჰქონდა გენდერი, ასე ვთქვათ. და ამ შემთხვევაში ფემინისტების კრიტიკა იმაში მდგომარეობდა, რომ აუცილებელი იყო სწორედ გენდერულად დანახვა ამ პროცესების. იმ პერიოდში სოციალური მეცნიერებების სხვადასხვა დისციპლინაში საერთოდ გამოდევნილი იყო ქალთა გამოცდილებები და მათი ხმები საერთოდ არისმოდა. და შესაბამისად მათი გამოცდილებების შესწავლა და წინ წამოწევა მნიშვნელოვანი იყო არა მაგალითად მამაკაცების გამოცდილებების დანახვით და მათი ხმების გაჟღერების გზით, არამედ უშუალოდ იმ მეთოდით ან იმ მიდგომით, როდესაც ჩვენ მოусმენდით და ასევე შევისწავლიდით სწორედ ქალების მიერ გაზიარებულ გამოცდილებას მათ შესახებ, მათი გამოცდილებების შესახებ. ამ შემთხვევაში ვსაუბრობ ახლა ტოლვილობის და დევნილობის გამოცდილებაზე. რადგან ტოლვილობის და მიგრაციის კვლევები თავიდან სწორედ აი ასე გენდერის გარეშე, ამ განზომილების გარეშე იყო შესწავლილი. ამ პერიოდში გარდა იმისა, რომ ეს ცვლილება მოხდა და ბევრი დისციპლინის, აკადემიური დისციპლინის დღის წესრიგში სწორედ გენდერული განზომილება შემოდის, ამის პარალელურად ფემინისტი მკვლევრები და თეორეტიკოსები ამბობენ, რომ ეს არ არის საკმარისი, მხოლოდ რომ გავაჟღეროთ ქალთა ხმები და მათი გამოცდილებები წინ წამოვწიოთ, მათი რეპრეზენტაცია არის მნიშვნელოვანი, მაგრამ არ არის ეს საკმარისი, ვინაიდან ძალიან ხშირი იყო ისეთი რეპრეზენტაციები და ისეთი კვლევები, რომლებიც უშუალოდ ქალების მოწყვადობაზე, მათ მსხვერპლობაზე ორიენტირდებოდა და ძირითადი ფოკუსი იყო სწორედ ქალების მსხვერპლობის და მათი ვიქტიმიზაციის ერთგვარი სურათი. ამის საპირწონედ მნიშვნელოვანი იყო, როგორც ფემინისტი მკვლევრები და ასევე აქტივისტები და ჩართული სხვადასხვა აქტორები, მაგალითად უფლებადამცველები და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები ამბობდნენ, ამ მოწყვადობის პარალელურად დავინახოთ ასევე ის აგენტობა ქალების, ტოლვილი თუ დევნილი ქალების ამ შემთხვევაში უშუალოდ იძულებითი მიგრაციის თანხლები პროცესები, როდესაც ეს ქალები ავლენენ აგენტობას, ის მათ ასევე აქვთ ქმედების უნარი, რომლის ფონზეც ძალიან მრავალფეროვან ხერხებს, სტრატეგიებს, ტექნიკებს გამოიმუშავებენ გამკლავების თვალსაზრისით და სწორედ 80-იან წლებიდან ვითარდება კვლევები, როდესაც იმის მოწყვადობის და ასევე
მსხვერპლობის საპირწონედ გვაქვს ესეთი რეპრეზენტაცია, როდესაც ქალები წარმოდგენილნი არიან როგორც აგენტები და ასევე მათ ავტონომიურობას ზე არის მეტი ყურადღება გამახვილებული. აქ უფრო ღრმა დებატში არ შევალ, იმიტომ რომ ფემინისტური კრიტიკა ამასაც აკრიტიკებს და უფრო შორსაც მიდის, ვინაიდან იმ დროს და იმის პარალელურად, როდესაც მოწყვადობის ნაცვლად შემოგაქვს აგენტობის და გაძლიერების ნარატივი, ეს ხშირად იმ ტრავმის და ასევე ტკივილის და დანაკარგების თითქოს ნიველირების და მათი გაუფასურების ან დაკლინების ხარჯზე ხდება, რასაც ასევე თავისი წილი კრიტიკა ფემინისტური მკვლევრებისგან და თეორეტიკოსებისგან დაიმსახურა. მე მაინც მინდა მოწყვლადობაზე ერთი ორი წუთით შევჩერდე, რადგან ზოგადად ომის პერიოდში და ომის შემდგომ პერიოდშიც, მაგრამ ამ შემთხვევაში უშუალოდ შეერაღებული კონფლიქტების დროს ქალების და მოწყვლადი ჯგუფების ასე ვთქვათ მსხვერპლობა და მოწყვლადობა უკავშირდება სწორედ გენდერულად სპეციფიკურ გამოცდილებებს და მათ შორის ერთ-ერთი არის სექსუალური ძალადობა და ანუ რატომაც ქალებს ხშირად ხედავდნენ როგორც მოწყვლად ჯგუფს, იყო სწორედ მათი მოწყვლადობა სექსუალური ძალადობის საფრთხის მიმართ. ამიტომაც ეს არ არის რა თქმა უნდა ახალი, ჩვენ ბოლო პერიოდში ვხედავთ იმას, რომ ზოგადად ომის ბუნება შეიცვალა, ამასაც უნდა დაუკავშიროთ, ანუ მოწყვლადობის და მსხვერპლობის ნარატივი. ვინაიდან ომი არ მიმდინარეობს, უკვე დიდი ხანია, მაგრამ ზოგადად არსებული გავრცელებული სურათი ყოველთვის ასახავდა ომს თითქოს ეს მიმდინარეობდა დასახლებული პუნქტებისგან დისტანცირებულად, არსებობდა გარკვეული სივრცითი ზღვარი, მაგრამ ეს სივრცითი ზღვარიც მოიშალა და მოიშალა ასევე ზღვარი როგორც სამხედრო და სამოქალაქო პირებს შორის. ეს იმას გულისხმობდა, რომ უფრო მეტი სამოქალაქო პირი, უფრო მეტი მშვიდობიანი მოსახლეობა და მოწყვლადი ჯგუფები, ქალები, ბავშვები და მოხუცები და მასაკოვანი ადამიანები ხდებოდნენ ომის მსხვერპლი და ძალიან ხშირად მიზანმიმართულად ნადგურდებოდა აი ეს მშვიდობიანი დასახლებული პუნქტები. შესაბამისად, არამხოლოდ სამხედრო პირები იყვნენ მსხვერპლები, ასე ვთქვათ, არამედ უკვე სამოქალაქო პირები და მშვიდობიანი მოსახლეობა. ამიტომაც ძალიან ხშირი იყო ეს სისტემატიური სახეს იღებს უკვე ქალების გაუპატიურების შემთხვევები, სექსუალური ძალადობის შემთხვევები და ძალიან შორს რომ არ წავიდე 90-იანი წლებიდან, ალბათ 90-იანი წლებს იმიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ ამ დროს ძალიან ბევრი აქტორის ჩართულობით აქტივისტების, ფემინისტი თეორეტიკოსების და მკვლევრების, ჟურნალისტების, უფლებადამცველების ერთობლივი ძალისხმევით შედეგად რაღაცნაირად გაიმიჯნა, ექსპლიციტურად გაიმიჯნა მაგალითად სექსუალური ძალადობა, რომელიც ჩადენილი არის მშვიდობიანობის დროს, მშვიდობის დროს და ომის დროს. როგორც თქვი, ამის პარალელურად უკვე 80-იანი წლების შემდეგ მათ აგენტობაზე და მათ მედეგობაზე უფრო მეტი აქცენტი გაკეთდა, რომ ისინი მათ ქალებს აქვთ ძალიან მნიშვნელოვანი როლი სწორედ ომის შემდგომი რეკონსტრუქციის პერიოდში, ასევე მშვიდობის პროცესებში და მათ მრავალფეროვანი, შეიძლება ითქვას, და ასევე მნიშვნელოვანი როლი აქვთ სწორედ აი ამ აღდგენის პროცესში. ეს ჩვენთვის არ არის უცხო, ვინაიდან 90-იანი წლების კონფლიქტის დროს და მე ამ წლებს ვახსენებ ხშირად, ვინაიდან ჩემი კვლევის ფოკუსიც სწორედ ამ წლებს უკავშირდება. ძალიან ბევრი შემთხვევა ჰქონდა, როდესაც ქალების მედეგობის და ანუ ამ ახალი ტექნიკების და ახალი ხერხების თუ სტრატეგიების გამოვლინების და გამომუშავების პარალელურად მათ შეძლეს საკუთარი ოჯახების, შეიძლება ითქვას, ფიზიკურად გადარჩენა, შიმშილისგან დახსნა და ზოგადად ისეთი როლი ითამაშეს მნიშვნელოვანი, როდესაც არამხოლოდ საკუთარი ოჯახები, არამედ სხვა ოჯახების მიმართაც მხარდაჭერის არაერთი
შინაარსი, ასე ვთქვათ, გამოვლინდა ამ პერიოდში. ანუ აქ უკვე შემოდის, შეიძლება ითქვას, გაძლიერების ნარატივი. და გაძლიერების ნარატივის დროს ეს განსაკუთრებით განვითარების კვლევებში ექცევა ამას ძალიან დიდი ყურადღება. ის რაც თავიდან აღვწერე, როგორც დევნილ ქალთა მოწყვლადობის გამოცდილება, ამ შემთხვევაში უკვე უფრო მეტად ხას უსვამენ სწორედ ქალების მედეგობას, მათ აგენტობას, მათ გაძლიერებას და ახალ შესაძლებლობებს. ცხადია, ტრავმის და ტკივილის და დანაკარგის ფონზე ამ შესაძლებლობებზე საუბარი და მათი დანახვა არის ცოტა პრობლემური, ხო? თითქოს არ გვინდა რომ ეს ტრავმა და ეს დიდი ტრაგედია, რაც ადამიანური ტრაგედია ახლავს ამას, არ დავაკნინოთ. თუმცა კვლევრები, ფემინისტი ავტორები ყურადღებას ამახვილებენ სწორედ ამ ახალ შესაძლებლობებზე, რომელიც შეიძლება ამ ქალების ცხოვრებაში გაჩნდეს სწორედ პოსტკონფლიქტური აღდგენის და რეკონსტრუქციის პერიოდში, რომელიც არის ასევე მნიშვნელოვანი, რომ არ იყო დამოკიდებული მუდმივად ვიღაცის დახმარებაზე, ვიღაცის მხარდაჭერაზე, ან სახელმწიფოს, ან ჰუმანიტარული დახმარების, ანუ ამ რესურსის საკუთარი ძალისხმევითაც გამომუშავება არის ერთი მხრივ მნიშვნელოვანი. თუმცა მე აი ამ ჩემი კვლევის ფარგლებშიც ამასაც კრიტიკულად ვუყურებ, ვინაიდან მე ვფიქრობ, ეს გაძლიერების ნარატივი სათანადოდ არ ასახავს იმ ძალისხმევას, იმ ინდივიდუალურ ძალისხმევას ქალების მათ ყოველდღიურ, ასე ვთქვათ, წარმოუდგენელ შრომას, განსაკუთრებით ზრუნვი შრომას, როდესაც შეიძლება ითქვას, რომ ეს ზრუნვი შრომა მათთვის გაასმაგდა სწორედ კონფლიქტის და ომის შემდგომ, ანუ იძულებითი გადაადგილების შემდეგ. გარდა ამისა, არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ეს იძულებითი გადაადგილების მდგომარეობა არ დასრულებულა. ამიტომ ერთი მხრივ ეს ზრუნვის ასპექტები მათთვის არის გაორმაგებული, მაგრამ მეორე მხრივ ის ქმედებები, ის აგენტობების გამოვლინებები და ის ყოველდღიური ძალისხმევა, რასაც საზოგადოების აღდგენის, ხო, განსაკუთრებით დევნილი ოჯახების შემთხვევაში ისინი დებენ, ძალიან ანუ მიმდინარეობს სწორედ აი ამ იძულებითი გადაადგილების განგრძობიტობის კონტექსტში, რომელიც არასოდეს სრულდება. ამიტომ ემოციური და ფსიქოლოგიური საკითხიც და მხარეც ამ საკითხის შესწავლისას მნიშვნელოვანი არის და მე ჩემი კვლევის დროს უფრო როგორც სოციოლოგიური და სოციალური ანთროპოლოგიის პერსპექტივიდან ყურადღებას ვამახვილებ სწორედ ემოციურ და სხეულებრივ გამოცდილებაზე, რაც ეხება დევნილობას, ომს და ომის შემდგომ პერიოდს. ეს გაძლიერების ნარატივის კრიტიკა ასევე, როგორც აღნიშნე, ფემინისტური თეორიებისთვის არის თანამედროვე ბოლო პერიოდში განვითარებული ფემინისტური თეორიებისთვის ძალიან დამახასიათებელი არის და სწორედ აი ამ თეორიებში ვცდილობ გარკვეული ახსნები, ასე ვთქვათ, ამის დავინახო. რომ შევაჯამო, ფიქრობ, რომ ქალების ომის შემდგომ პერიოდის და იძულებითი გადაადგილების გამოცდილება, რომ სრულფასოვნად შევისწავლოთ, ფიქრობ, მისი მრავალი შრე უნდა დავინახოთ, ვინაიდან მაგალითად ერთი მხრივ თუ მოწყვლადობაზე ვკონცენტრირდებით, ამ შემთხვევაში ქალებს მხოლოდ მსხვერპლებად მოუნიშნავთ, ხოლო მეორე მხრივ თუ მათ გაძლიერებაზე და რაღაც ახალ შესაძლებლობებზე ვისაუბრებთ, სწორედ აი ამ გენდერული როლების ტრანსფორმაციის კონტექსტში დავკარგათ სწორედ იმ ტრავმის ან ტკივილის ან დანაკარგის ძალიან მრავალ შრეს, რომელიც დევნილობას და დაუსრულებელ, ერთგვარ ქრონიკულ კრიზისად ქცეულ დევნილობის გამოცდილებას არ შეაფასებს და ვერ შეისწავლის სრულფასოვნად. და მე არ შევეხე გენდერული როლების ტრანსფორმაციას, მაგრამ კვლევები ასევე იმასაც მოწმობენ, რომ ერთგვარად გენდერული როლების ცვლილებაც არის თამდევი არამხოლოდ ჩვენს ლოკალურ კონტექსტში, არამედ ზოგადად პოსტკონფლიქტურ კონტექსტებში ესეც არის დამახასიათებელი. ახლა ჩემი მიდგომა ის არის, რომ მე ამას უნდა ვხედავდე
როგორც ორ მხრივი პროცესი, გენდერული როლების ცვლილება ორივე გენდერს მოიაზრებს და არა მხოლოდ ქალების გაორმაგებულ ზრუნვის შრომას. და ამ შემთხვევაში ეს ცვლილება უნდა იყოს, ასე ვთქვათ, ასახული არა მხოლოდ ქალების როლში, არამედ კაცების როლშიც, თუ ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ პოსტკონფლიქტურ მდგომარეობაზე. თუმცა ეს ალბათ, ასე ვთქვათ, შეიძლება კითხვის ნიშნის ქვეშ დავტოვოთ, რამდენად შეიძლება ვისაუბროთ გენდერული როლების ტრანსფორმაციაზე პოსტკონფლიქტურ პერიოდში, თუ მნიშვნელოვანი არის ხაზი გაუსვათ იმას, რომ მოლოდინები გენდერული ნორმების თვალსაზრისით არ შეცვლილა, თუმცა შეიცვალა ქალების მხრიდან პრაქტიკები, ყოველდღიური პრაქტიკები ყოველდღიურობაში, რაც იყო ერთგვარად იძულებითი ცვლილება. ამის გარეშე, როგორც აღნიშნე, ვერ შეძლებდნენ სწორედ ასეთი აქტიური აგენტების როლის ასეთ აქტიურად საკუთარი თემის აღდგენის პროცესში და მათი მხარდაჭერის თვალსაზრისით უფრო მეტ ჩართულობას.